არ არის კარგი ცხოვრება მოსული. დაღუპულია საქართველო. რა ვქნათ? მე მინდა მშვიდობა რო იქნეს საქართველოში. გაიგე? ესაა ჩვენი მომავალი შვილებისთვის კარგი ცხოვრება რო დადგეს და იცხოვრონ საქართველოში ნორმალურად ჩვენმა მომავალმა თაობამ. როგორი არის ვაჭრობა წინა წელთან შედარებით მომატებული არის? რაით მომატებულია? დედა საქართველო დაიცალა, ხალხი არავინ არა, მყიდველი აღარავინ არ არის და ვინ იყიდის რამეს? წავიდა ყველა ევროპაში. აბა? დავაბრუნოთ ის ხალხი და მე ვიყვანოთ. დავიყენოთ ჩვენს გვერდში აგერ და იყოს ჩვენ გვერდში, მაგრამ დააყენონ ისეთი ცხოვრება, რომ ის ახალგაზრდები მოიყვანონ და იცხოვრონ ნორმალურად საქართველოში. განწყობა რაფერია ვიდრე და კაია, ხალისია, ქართულია, ჯიგრულია, მაგრამ ხალხის გაქცევა ამ ქვეყნიდან არ მინდა. დამთავრდა ლაბა. არა აქვს ხალისი, არა აქვს. რა იქნება წელს თქვენი სურვილი? ჩემი სურვილი რა იქნება და იბაღნები რო წევიდა, ჩემი შვილები, ჩემი ქალი წასულია, დაბრუნდეს ყველა საქართველოში. ისე უნდა შეიქნეს. მასალე შურა ისე უნდა იყოს აწყობილი საქმე აქ, ანუ ერთმანეთს კი არ უნდა დავჭამდეთ. ყველას უნდა თანაბარი ცხოვრების საშუალება. ლუკვაპური ყველას უნდა ქონდეს. ერთი არ უნდა იყოს ამ ქვეყანაზე. პოლიტიკა არ მიყვარს. არც ბიძინა, არც ბიძინაზე ლაპარაკი არა, საერთოდ. რომ მოვა კიდე სხვა მთავრობა სიტყვაზე, უნდა იყოს ყველა ხალხისთვინ.